შევედით მე და ჩემი კეცი და ჩემი კიდე ერთი და ქალი. ანუ ესე იგი იმ დონეზე მაქვს დამუშავებული ეს ყველაფერი, რომ უკვე წარმოვიდგინე, რომ ვითომ მე იქა ვარ, უკვე აი ავტომატურად რა, იმ რეცეპშენში და იმ გოგომ ამერჩია ყველაფერი, რაც მე მინდოდა, თან თანხა არ მქონდა. იმ წუთში პროსტო მე ვთქვი, რომ მე იქ მივდივარ, მინდა დავისვენო რა, უკვე აღარ შემიძლია დასვენება მინდა. არც თანხა მქონდა არაფერი. ვთქვი, რომ მინდა. всё. და კიდე ერთი ტექნიკა მაქვს ძალიან მაგარი. გადახდილია, ამასაც გასწავლებ. გადახდილია დავწერე, ორ წამში მომივიდა თანხა. ნუ დავწერე თანხა, რაც მე მჭირდება. იქ მითხრა გოგომ, რომ კი, რაზე ელაპარაკი, მობრძანდე თქვენთვის ასე ყველაფერს მოგიწყობთ. ფული არ მქონდა, ერთი თეთრი მაგისტვის არ მქონდა. ისე აიწყო ყველაფერი და აი გავთიშე თუ არა ყურმილი, დავწერე თანხა, რომელიც მე მჭირდებოდა, დავწერე გადახდილია, ერთ წამში ფული მომივიდა. თან ეგეც სასწაული თემა, ეხლა აღარ დაღლით მაგ თემებით, ეხლა კიდე მაგალითებით. აი ეს იყო.